თბილისის აეროპორტში კრისტიან დენიელსონის ნატერფალი ჯერ კარგად გაციებულიც არ იყო, რომ დედაქალაქს ახალი სტუმარი ეწვია. ახლა ისეთივე მნიშვნელოვანი არა, მაგრამ არანაკლებ ხმაურიანი. Რუსმა ჟურნალისტმა ვლადიმერ პოზნერმა, რომელმაც თავის დროზე საჯაროდ დაუჭირა მხარი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის რღვევას, თავისი 97 დაბადების დღის აღნიშვნაც ისევ თბილისში გადაწყვიტა. Თუ რატომ, ამას ჩემს კორესპონდენტ ირაკლი ხრიკაძესთან ერთად გავარკვევ. ირაკლი, გამარჯობა. გამაგებინე ერთი, რისთვის ჩამოვიდა ჩვენთან ერთიანი საქართველოს მოძულე ვლადიმერ პოზნერი? რისთვისაც ჩვენთან უნდა ჩამოხვიდე რა? ჭამას მისთვის, დაშფანდურისთვის. აბა სერიოზულ საქმეზე ჩამოსულა დანიელსონმა, როგორ დაამთავრა კი ვნახეთ აგეს და. ო, ეგ არის რა, რუსებს ხომარტო დაბადების დღეების გადასახდელად უნდივართ და. მარტო დაბადების დღეების რატომ კაცო ახა? ომებსაც ხო იხდიან. შენაიცა გავრილოვისთვის მაინც ეკითხა რამე კაცო, ასე რომ დაადო თავი და რომ ჩამოქეიფდა ერთი რა. კითხა კაცო, კითხა და იმან უთხრა საქართველოსი ერთი ჟრიამული და ზარზე იმით შეხვდნენო და ახლა იქ ჩემი სახელობის ღამეც კი აქვთო. აი რომ დაიწყებ ხოლმე ახლა რაღაცა მაიმუნობას კაცო რა. სერიოზულად მაინტერესებს რატომ გადაწყვიტა აფხაზეთის დამოუკიდებლობის მაგიარებელმა პოზნერმა დაბადების დღის ჩვენთან გადახმა. და ხო ისე რა თქვა ესე? ბოლო წლებია დაბადების დღეს უ საქართველოსი ვიხდიო. და ყოველწელს რა მაინტერესებს, ვინ მასპინძლობს საქართველოსი ამ კაცსა? ა ვინ და საქართველოს ნამდვილი პატრიოტები? აი რა სისულელეს ამობა, პატრიოტები როგორ მასპინძლობენ იმას, ვისაც საქართველოსთვის ცუდი უნდა კაცო. ბიჭო, დაათრობენ ხოლმე. ხო. და იმ ანტიქართულ გამონათქვამებს ახსენებენ მერე. ხო. და მაგითი რა ხეირი? რა ხეირი და ტირის ხოლმე? კაი, ტირის ხო. თან ხა ტყუილია ის ისო თითქოს გულთბილა და ზარზე იმით ხვდებით რა. ახლაც ამ 97 წლის კაც რესტორანში ბიჭო ისეთი ელარჯი მიუტანეს, თურმე საწყალი იხვეწებოდა ოღონდ ეს გამაწყვეტინე და თუმინდა ყაბარდო ბალკარეთით საქართველოს იყოს და იუგოსლავიაც. აი, ბიჭო 98 დაბადების დღის გადახდა სადაპირებს ნეტა. ჰა. მე რა ვიცი კაცო. ელენე ხოშტარია კი არ ვარ მე მითანხმებოდი მაგ რაღაცეებს. ის მართლა საინტერესო კაცო, ეს ოპოზიცია პირველი როგორ იგებს ხოლმე ჩვენთან რუსი ვინ ჩამოდის, ა? აა, რა არის, მან არის ორი ვარიანტი. ხო. ოპოზიციას ან კონტაქტები აქვს რუსეთში და იქიდან იღებს ინფორმაციას, რაც ბადებს ეჭვს, რომ შეიძლება შეთქმულების მონაწილეცაა და ქვეყანაში დაპირისპირებას განგება აღვივებს. ა კიდე ტაროს კარზე მკითხაობს, რავი. ხა მე ეს მეორე უფრო მგონია. ისე კი კარგი დღე დააწიეს მაგ პოზნეს რა. გავა ბუნძულეთ აქედან. საქართველოს მგმობელი ეგრე. დიდი ამბავი რა. ეგრე დანიელზონი ორჯერ გავა ბუნძულეთ, კარგის მეტი არაფერი დასდენია კაც საქართველოს და. თან ეხა რანაირად ლაპარაკობს საერთოდ რა. სტუმარ მასპინძელი მაინც არ გაქვს საკითხულია სხვა. ასე როგორ არ მაქვს საკითხული, მაგრამ ეხა რავი, სტუმრის მთლად დაკვლა და დარლასთვის შეწირვა ამეტანი იქნებოდა კაცო. კაცო, ეჩი ერთ სამით რა, შენ ის გამაგებინე, შსსმ თქვა, რომ რეგულაციების დარღვევისთვის პოზნერი და მისი სტუმრები დავაჯარიმეთ. პოზნერმა არ დამაჯარიმესო. შსსმ ჯარიმის კვიტარი გამოაქვეყნა. ბოლოს დააჯარიმეს თუ არა? გაბარკვიე ყველაფერი საკითხულია. შსსმ პოზნერი დააჯარიმა? ო, მაგრამ ჯარიმა პოზნერის ნაცვლად გადაიხადა ბოგველმა. ო, და საერთოდ გადაწყდა რომ სადავო ჯარიმებს გირავებს და ეგეთ რაღაცებს ბოგველი გადაიხდის ხოლმე ამ ქვეყანაში, დიახ. და აქციის ხალხმაც ხო დაარღვია რეგულაცია და ეგენი რატომ არ დააჯარიმეს? აი, მან როგორ არის იცი ხა 40 კაც თუ დააჯარიმებინე, მერე უკვე შენ უფასო დარღვევ რა. აა. დი. აა, გასაგები. ხო, რა ვიცი, ხა მეკითხები აღარ მაქვს და მიდი ხა ჩაიდინე ხა რამე შენებური დეგენერატობა და დავამთავროთ ერთ. ხო. მეტი რაღა უნდა ჩავიდინო კაცო? რაზგულეს ხო? აი ხა თლად 50 კაცი გამოიყოლე მეთქი არ მითქვავს ხა, ცოტა უფრო ვიწრო წრეში მინდოდა რა ეს დაბადების დღე. ხო, ის ხა არ მითხა რომ პოზნერის შემოსვლაში შენი ხელი ურევია, ბიჭო. აა, ნუ დამიწყე ხა რა, 97 წლის კაცია, კაცო, თან და წავიდა უკვე ხო ნახე რა. თუ კიდე დანარჩენებსაც ვეტყვი რომ გაისა არ ჩამოვიდნენ, ა? ვინ დანარჩენ? კიდე ვინ დაპატიჟე, ბიჭო? აა, არავინ ვაზიკო ისე, აი. რა ისე? ვინ რა პროცესა? უპასუხე ტელეფონს. არა, აიღე ტელეფონი რო გეუბნები, უპასუხე. ალო. დიახ, გისმენ.
Что? Не, не, я не Иракли. Не, не, номер ошиблись, дорогой, да. Какой Медведев? Я не знаю никакого Медведева. Ну, а Медведев? Ошиблись, ну. А Медведев? Медведев чамокал, добрый, еще дам получай, на, а? Ай, бей!